Ой, бебиев за бабуев за обаджусо, там тазо сакши бебия да бабу. Я же гашния. Куда? Арге, хорош. Бесмара гатом пос, швили пусти. Да, а 4 таубис, цару оджим тауба არის ოჯახში და მე ვამბობ რა 4 таубис და ама геймаскару მე патарахаში მაგენ ნათესები აღარ იქნება. 4 таубас, ой, я могу мочи. Бебия за бабуа са джоби. Бесмагу митрен жерозда. ამონაკლისები და ძალიან მოსაბანალი მოფიქრება შენახული არის აუმარ თავადზე აუის იმისთვის რომ საფაბები აბუა ესე დაგატაო ბრიტანია ალიკა ბები აბუა ყავს ნე ალიკა ყავს ეს ხრიდან მოიწოს საფაბები ვერ ვიყო ესე რიგარჩა შეფერასები ეს ესმასი ძალიან უბოს ნაცი აი და რა ქამოშა როცა სიტყვა გადავალოდო კონიაკზე გადავიდა ჯოინოზე ფალასა უკეთ კრინდელი. ვა, ჩემი გურიშო, ა? ამხედათ იქით გამენზე გორ. მადლობა, მადლობა ზიათ. კარგად იყავ, ჯამთელად იყავ. ანა ფიზები მარი. მადლობა. აი ჩემი პაშარდის გურიშო. მეორე. მეორე დაბადების დღეს ვა, მეუღლეს ამერთან დაბადებული. აცალე და გეცი გაკი. მეორე. აცილის აბა, ისო. აბლებო. აბლადები ხო? ვიჯო გეუბნები. კაცმა თქვა ლიტრა ნახევარ დავლევა. ხო თქვი სიტყვა? მერე არ ეყო ლიტრა ნახევარ და ლიტრა ნახევარ არ ახსოვს. ვინ არ დაგალევია? მოხვალ და დაგალევია, სადაც ახმედი ბუტიაო, გოლდუ ხაბერიო, დაბალი სიამაში ხარ. გოლდუ ხოფუ შეხო ნამადა დიყავს რაღაც ყოველ და არის ახლა. მაგრამ ვინ გიგი? მე ძაგე უნები პირიქით, აცმა ლიტრა ნახევარ. ჰოი, წეიღე ვერ მაგის არ მომიტანია. არა, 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 რა შეიძლება. არა, ხო ხოდია განდა. ლაშვაშია მაია, და ბაკა. მე ამას. აბა, რა თქმა უნდა. ჰა, შევაქე, მე. აი, შევაქე და ნაზა ყობი, რა სამეგზე ზევა ხო. ჰა? აბა, ზოდო. არის რაც გამოდი, მოდი, რაღაცა, რაღაცა,
მამაკვირა საფანაჩი წყვილი. ჰა? მამაკვირა. ჰა? ვიარი არის ამ ისი მოგო. მაგრამ მამაკვირა.